ეს გადაწყვეტის ალტერნატიული მეთოდის მედიაციის შესახებ, მექანიზმის პრაქტიკული გამოცდილებისა და მიმდინარე პროექტების შესახებ საუბარს გავაგრძელებთ სტუმართან ერთად. საქართველოს მედიატორთა ასოციაციის თავმჯდომარე ირაკლი ყანდაშვილი შემოგვერდება სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, შეგიძლიათ შემოგვერდეთ, აი დაიკავეთ ადგილი. გამარჯობა. მადლობა სტუმრობისთვის პირველ რიგში და მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, როგორც ვახსენეთ, დასაწყისში დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმია მედიაცია და ბუნებრივია ჩვენი მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს, ჩვენ თქვით რომ 1 იანვარს ამოქმედა, თუმცა აი ამ პროცესს საკანონმდებლო ბაზის შექმნას რა უძღოდა წინ, რა გამოცდილებები გაიზიარა ჩვენმა კანონმდებლობა და ზოგადად მედიაცია რას გულისხმობს ამ შემთხვევაში, უფრო ცალკე ვისაუბროთ. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის, მე ვისალმები თქვენს მაყურებელს, მე მიხარია, მოხარული ვარ, რომ აჭარის ტელევიზიით გვაქვს საშუალება პირდაპირ ეთერში განსაკუთრებით აჭარის მოსახლეობას აღნიშნულ საკითხზე მივაწოდოთ ინფორმაცია პირველი წყაროს სახით. გეთანხმებით, კიდევ სწორედ ძალზედ მნიშვნელოვანი არის 2020 წლის 1 იანვრიდან მედიაციის შესახებ საქართველოს კანონის ამოქმედება. აღნიშნული კანონით ჩვენი კანონმდებლობა კიდევ უფრო მეტად ჰარმონიზდა ევროპულ სტანდარტებთან. მედიაცია დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმი გახლავთ ძალზედ ფართოდ გავრცელებული, აპრობირებული და დანერგილი მეთოდი არაერთ წარმატებულ დემოკრატიაში. თამამად შემილია ვთქვა, რომ უკვე მიჩნეული როგორც დავის გადაწყვეტის უალტერნატივო მექანიზმი რიგი კატეგორიის დავებთან დაკავშირებით. ქართულ რეალობაში ჩვენ 2020 წლის 1 იანვრიდან მივიღეთ კანონი მედიაციის შესახებ. მედიაციის კანონის ამოქმედებასთან ერთად დაფუძნდა მედიატორთა ასოციაცია, საქართველოს მედიატორთა ასოციაცია, რომელიც გახლავთ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, პროფესიის ქულგა ორგანიზაცია, რომელიც აერთიანებს ქვეყნის მასშტაბით ყველა ლიცენზირებულ მედიატორს. დანიშნულება მედიაციის, როგორც უკვე აღნიშნა, ეს არის დავის შეთანხმებით დასრულება მაყურებლისთვის, რომ მარტივად აღსაქმელი იყოს, ალბათ დამეთანხმება ჩვენი მაყურებელი, რომ როდესაც სიტყვა დავა გაჟღერდება, ალბათ აჭარის რეგიონში ძიგივე მიხედულობა გვაქვს მოსახლეობას, პირველი რიგში თავში რაც მოგვიო, ეს არის სამართალ წარმოება, სასამართლო დავა, რაც ერთ შემთხვევაში არის ხოლმე დაკავშირებული საკმაოდ ხანგრძლივ ვადიან პროცედურებთან, საკმაოდ ხარჯიან პროცედურებთან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, დავის მხარეები კონფლიქტს ვერ წურავენ ხოლმე რიგ შემთხვევაში სამართალწარმოების შედეგად და კონფლიქტი კონფლიქტად გრძელდება ინსტანცია ინსტანცია მხარეებს შორის გრძელდება წლების მანძილზე და ისტორიულად მედიაცია არის ახალი სიტყვა უპრეცედენტო რეალურად რეფორმა ქართულ სამართლებრივ სივრცეში რომელიც მოდავი მხარეებს აძლევს იმის საშუალებას და მექანიზმს რომ თავიანთი ჩართულობით მათ ხელში გადავიდეს დავის გადაწყვეტის მექანიზმი და მხარეებმა პროფესიონალი მოლაპარაკებელი მედიატორის მესამე ნეიტრალური პირის ჩართულობით თავად გადაწყვეტონ და მიიღონ ის გადაწყვეტილება, რომელიც გადაწყვეტილებას ორივე მხარისთვის მისაღები, ანუ ინტერესზე მორგებული, მათ ინტერესზე ორიენტირებული მოლაპარაკების პროცესს ხელმძღვანელობს მათ. ბატონო ირაკლი, აი თქვენ ახსენეთ ასოციაცია, უფრო მეტი რო გითხრათ ამ კონკრეტულ საქმეებზე და პროექტებზე გადავალთ, ვინ არიან ასოციაციის წევრები, როგორ ხდება მედიატორების შერჩევა კონკრეტულ საქმეებზე და ასე ვთქვათ, როგორია სამართლებრივი სივრცე ამ კუთხით. აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს გახლავთ ახალი უკვე პროფესია და მე იმედს ვიტყვით, რომ ძალზედ პოპულარული და მოთხოვნადი გახდება, გამომდინარე იქიდან, რომ მედიაციის პროცესის თავაზობს სოციუმს და მოსახლეობას დავის მხარეებს ნაკლები დროის და ნაკლები ფინანსების დანახარჯით თავად მოაგვარონ დავა შეთანხმებით და ეს განახორციელონ მედიატორის დახმარებით. სწორედ მედიატორთა ასოციაცია აერთიანებს მედიატორებს, მედიატორები არიან პირები, რომლებიც მედიაციის შესახებ საქართველოს კანონით გაწერილ და დადგენილ მოთხოვნებს აკმაყოფილებენ. კანონში არის გაწერილი, რომ პირი, რომელსაც აქვს ინტერესი გახდეს მედიატორი, სხვათა ძალზედ საინტერესო ძაან ხშირად შეხვდება ხოლმე, რომ აი იურისტია მედიატორი. კანონი საერთოდ არ არის წინაპირობა იურიდიული განათლების არსებობა, ნებისმიერი პროფესიის წარმომადგენელი შეიძლება გახდეს მედიატორი, რომელიც კანონით გაწერილ მოთხოვნას იმისას, რომ იყოს ქვედონარიანი, არ იყოს ნასამართლები და მედიატორთა ასოციაციის მიერ დადგენილი კანონით გადაწყვეტილი მედიატორთა სერტიფიცირების წესი, რომელიც მედიატორთა ასოციაციის საერთო კრება 57 ივნისს დაამტკიცა, სერტიფიცირების წესს დააკმაყოფილებს. ძალზედ საინტერესო წესია, სხვათა შორის საერთო კრებაზე მიღებული ერთსულოვნად ყველა მედიატორის მხრიდან, რომელიც ორიენტირებულია ხარისხზე, ეს
პროგრამა ითვალისწინებს თავისუფალ როგორც სასწავლო კომპონენტს, ასევე აღნიშნული სასწავლო კომპონენტის პრაქტიკულ უნარებში შემოწმებას და სანდუობა იზრდება სწორედ ამით, რომ ჩვენ პროფესიაში მივიღოთ ხარისხიანი მედიატორები. მედიაციის ორი მიმართულება, მე ისმინდა რომ უთხრა ჩვენს მოსახლეობას თქვენი მეშვეობით, თქვენი გადაცემის მეშვეობით, ორი ფორმა არის. ერთი ის არის სასამართლო მედიაცია და მეორე არის კერძო მედიაცია. მე მინდა უთხრა აჯარის მოსახლეობას, რომ 20-20ში დაგეგმილია ბათუმის საქალაქო სასამართლოში მედიაციის ცენტრის შექმნა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს პროგრამას თუ გავიცნობთ, ჩვენ ნახავთ, რომ სასამართლო მედიაციის ცენტრი 2020 წელს ბათუმის საქალაქო სასამართლოს ბაზაზე უნდა შეიქმნას, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია და კერძოდ ყველა მიმდინარე სამოქალაქო კატეგორიის დავა თუ ხარეების შეთანხმებიან შეიძლება გადაეცეს მოსამართლესთან შეჩერდეს და გადაეცეს მედიატორს, ხოლო კანონი განსაზღვრავს სავალდებულო კატეგორიას მედიაციის დაქვემდებარებულებს, როგორც ინდივიდუალური შრომითი დავები, საზეიარო უფლების გაფასება და კავშირებული დავები, საოჯახო სამეზობლო სამემკვიდრეო კატეგორიის დავები, ქონებრივი დავები 20000 ლარს ქვემოთ, არაქონებრივი დავები სრულად, საბანკო ონლაინ კრედიტთან დაკავშირებული დავები. ყველა ამ კატეგორიის დავა ამოქმედდება რა სასამართლო მედიაცია 2020 წელს ბათუმის საქალაქო სასამართლოში, ხარეებს ექნება საშუალება, რომ შეეჩერონ სამართლო წარმოება და მიმართონ მედიატორს, რომელიც მას დაეხმარება შეთანხმების მიღწევაში. და რა ყველაზე მნიშვნელოვანი არის, პირველი ამბიდან ამოქმედდა შესაძლებლობა კერძო მედიაციის ფორმატში, რაც ნიშნავს იმას, რომ სანამ და მანამ დავას ჩვენ სასამართლოში წავიღებთ, თუ დავა წარმოგეშვა კონფლიქტი მხარეებს, ჩვენ გვაქვს უკვე შესაძლებლობა მიმართოთ მედიატორს, შევარჩიოთ ეს პირი ჩვენთვის ორივე მხარისთვის სანდო, ვაწარმოოთ მისი ჩართულობით მოლაპარაკება და რაც შეთანხმებასაც მივახცევთ, ისე როგორც სასამართლო მედიაციაში მიღწეულ შეთანხმება, ორივე შეთანხმებას სასამართლოს ჩვენი ინტერესი თუ იქნება დაამტკიცოს და ვიღებთ აღსრულება და აღწერითაც ჩვენ რეალურად გვერდსულით ყოველგვარ შემდგომ დაპირისპირებას წლებთან და ხარჯთან დაკავშირებით. ბატონო ირაკლი, ასე უფრო მოვასწროთ თქვენთან საუბარი იმ შესახებ, თქვენ ახსენეთ, რომ რიგ სამართლებრივი დავების განიხილავს, კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს როგორც რა ტიპის სამართლებრივი დავებზე გვაქვს საუბარი და მნიშვნელოვანია ასევე შრომის საკითხი. შრომის საკითხი COVID-19-მა ძალიან რთული პირობები შექმნა, ბევრი ადამიანი დარჩა სამუშაოს გარეშე, ეს იყო ერთი მხრივ ბიზნესსაც გაუჩნდა პრობლემები, მეორე მხრივ ადამიანებს უკმაყოფილდა ჩვენს, აი ამ კუთხით თვალსაზრისით, აი ამ დავების მოგვარების კუთხით თქვენი ორგანიზაციის მიერ მას შორის სამსახურის გარეშე დარჩა ჩვენი გუნდის წევრი, ჩვენი თანამშრომელი მანხაზ ჯახუიაშვილი, აი მანხაზისთვისაც რამდენ სასარგებლო შეიძლება იყოს ეს მედიას შეკითხვისთვის, ახლა მე მოგახსენებთ 2020 წელს საკმაოდ მძიმე მოვლენების შემსწრე გახდით ყველანი, არამხოლოდ ქართველი მოსახლეობა, ზოგადად მსოფლიო, განსაკუთრებით COVID-19-დან გამომდინარე ეს პანდემია ყველა შეგვეხო. მარტის თვეში, როგორც მიგახსენებათ, საგანგებო მდგომარეობა გამოცხადა საქართველოში. 21 მარტს, 23 მარტს მთავრობა მიიღო დადგენილება, რომლის საფუძველზეც გაიწერა დასაშვების საქმიანობები. იქ მედიაცია სხვადასხვა არ იყო იმ ეტაპზე მითითებული. ჩვენ 1 აპრილს მთავრობის დადგენილების ცვლილების საფუძველზე დისტანციურ მედიაცია უკვე დანერგილად მივიღებთ და გამოცხადა როგორც დასაშვების საქმიანობა. 1 აპრილიდან 21 აპრილამდე მედიატორთა ასოციაციამ დისტანციური მედიაციის პლატფორმა შეიმუშავა და 21 აპრილიდან ჩვენ უკვე საზოგადოებას შევთავაზეთ იმ სასამართლოებში, სადაც დისტანციური მედიაცია მოქმედებს, ჯერ კიდევ, უბრალოდ მედიაციის ცენტრები მოქმედებს, ეს არის როსტოვი, თბილისი და მცხეთის სასამართლო, უკვე დისტანციური მედიაციაც დავნერგეთ და 10-მდე დისტანციური შეთანხმება შედგა აი ამ ძიმე პერიოდშიც მე უნდა აღმინიშნა და ახლა შეიძლება თქვენ საკითხს. COVID-19-მა ველა დააზარა, მოდით ამაზე შევთანხმდეთ, როგორც დასაქმებული, ასევე დასაქმებელი. შესაბამისად, იმ კატეგორიის ურთიერთობები, რაც COVID-19-ის თვეებში, მარტში, აპრილში და მაისში შრომითი ურთიერთობის ფარეებმა განიცადეს, ორივე არის საბოლოო ჯამში ორივე ფარე დაზარალებული. ხშირია გათავისუფლებები, ხშირია სახელფასო განაკვეთის შემცირებები ამ ბოლო სამი თვის მანძილზე, ხშირია უხელფასო შეგულებებში გაშვება ის რომ დასაქმებელს არ უნდა და მრავალი სპექტრია კიდე შრომით ურთიერთობაში და მე მიმართავ მაყურებელს, რომელიც დღეს შეიძლება ჩვენ გვისმეს, საჭური საჭარის მოსახლეობის მაყურებელს. თუ თქვენ გაქვთ COVID-19-დან გამომდინარე მარტი, აპრილი, მაისში წარმოშობილი შრომითი დავა დასაქმებელსა და დასაქმებულს, საქართველოს მედიატორთა ასოციაცია გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით, ევროკავშირის მხარდაჭერით, გთავაზობთ 2020 წლის ივნისში, ივლისში და აგვისტოში პრობონო უფასო თქვენთვის მედიაციის პროცესს, თუ თქვენ მოგმართავთ საქართველოს მედიატორთა ასოციაციას და ორი მხარე დააფიქსირებს თქვენებას, რომ ნაცვლად სამართალწარმოებისა და დავისა გაქვთ ინტერესი, რომ შეთანხმდეთ ჩვენ მზადვართ ამ სამი თვის მანძილზე, ივნისი, ივლისი, აგვისტოს თვეებში
Probono, უფასო მედიაცია შემოგთავაზოთ თუ თქვენი კატეგორია შრომის ურთიერთობისა განპირობებულია COVID-19-დან. Მე მიხარია, რომ ამ თვენახევრის მანძილზე დაახლოებით 10-მდე ესეთი საქმე არის შემოსული უკვე მედიატორთა ასოციაციაში და იმის ვიტყვით, რომ მხარეები სოციალური მშვიდობის მიმართულებით შეთანხმებით დაასრულებენ აღნიშნულებს და ორივე მხარე საბოლოო ჯამში იქნება მოყოფილი. მე ვიცი, რომ ეს იმას ასრულებს და დიახ, ხაი ბოლოს აუცილებლად გვინდა კითხოთ, ზოგადად როგორია, როგორც ჩვენს ქვეყანაში გასულთვეების განმავლობაში რამდენიმე საქმე მიიღეთ, როგორც აღნიშნეთ, ლეგიტიმაციის საკითხი როგორია, როდესაც საუბრობთ ამ ახალი მექანიზმის შესახებ, დავის გადაწყვეტის ალტერნატიულ თუ უალტერნატივო გზის შესახებ, როგორია ლეგიტიმაციის საკითხი და რამდენად დაინტერესდა ასე თქვა ჩვენი მოსახლეობა. სამართლოს აპირწონეთ. რა თქმა უნდა. მოდით ასე ვთქვათ, ამას ჩვენ არ განვიხილავთ რაიმე საპირწონეთ. სასამართლო არის სამართალწარმოების მექანიზმი. მხარეები თუ აქვთ ინტერესი აწარმოონ სამართალწარმოება, მათ ეს ყოველთვის შეუძლიათ. უბრალოდ ეს არის დამატებითი მექანიზმი და თქვენ ლეგიტიმაცია ახსენეთ საქართველოს კანონია მიღებული მედიაციის შესახებ კითხვაზე პასუხი ნათელია. ლეგიტიმაცია უმაღლესი სტანდარტის არის. უბრალოდ ეს არის დამატებითი საშუალება ხარეებისთვის კონფლიქტის რომ თუ მათ არ უნდათ ურთიერთობები კონფლიქტურ რეჟიმში სამართალწარმოების გზით აწარმოონ, მათ აქვთ უკვე ალტერნატიული მექანიზმი. არ წავიდნენ სასამართლოში, არამედ პირდაპირ შემოთანხმებულ პროცედურებში აღმოჩნდნენ და იქ მიღწეული შეთანხმება მათინების შემთხვევაში სასამართლოს დამტკიცებას ექვემდებარება და ჩვენ ვიღებთ საქართველოს სახელით მიღებულ კანონიერ ძალაში გადაწყვეტილებას და ლეგიტიმაცია არის იდენტური როგორც სასამართლოს მიერ მიღებული. თუმცა ნაკლები და ახსასრულებლად სავალდებულო. დიახ, თუმცა ნაკლები დროით დანახარჯები და ფინანსური ეს ხარია რომ თქვენ ამას თავადაცხადებთ, ესე იგი ნათელი გახდა სოციუმისთვის და ველი. ძალიან დიდი იმედი გვაქვს უფრო მეტი მხარდაჭერა სჭირდება ადამიანს, რომელსაც აი ამ კუთხით ჭირდებათ მეტი სტიმული. ირაკლი ყანდაშვილი საქართველოს მედიატორთა ასოციაციის თავმჯდომარე იყო. ჩვენი გადაცემის სტუმარი კიდევ ერთხელ მოგვიგებს სტუდიაში მობრძანებისთვის ამ მწურავ ინფორმაციის.